მოგესალმებით, მინდა წარმოგიდგინოთ ახალი ელექტრონული რესურსების ვებგვერდი, რომელიც დაგეხმარებათ სასწავლო პროცესის უკეთესად და ეფექტიანად წარმართვისათვის. School MSG, რომელიც ნაცნობია შეიძლება უკვე თქვენთვის, დააციფრულეს სწავლის პროცესი ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით. ვებგვერდი მუშაობის პროცესშია და ჯერჯერობით მხოლოდ სამი საგნის მიმართულებითაა წარმოდგენილი სასწავლო რესურსები. ეს გახლავთ ხელოვნება, ბუნება, კომპიუტერული ტექნოლოგიები. დღეს შევეხები კომპიუტერულ ტექნოლოგიებს და წარმოგიდგენთ ერთ-ერთ გაკვეთილს ამ საგნის მიმართულებით. როგორ მუშაობს ინტერნეტი? გაკვეთილზე განხილული საკითხები იქნება: რა არის ინტერნეტი, როგორ მუშაობს, რა შესაძლებლობები აქვს, როგორაა შექმნილი ინტერნეტი, რატომ არის ინტერნეტი ჩვენი ცხოვრების ნაწილი, რაში გვეხმარება ინტერნეტი, სადინახება ინფორმაცია, როგორ მოგზაურობს ინფორმაცია ინტერნეტ სივრცეში, როგორ გამოიყენებს მოსწავლე მიღებულ ცოდნას ცხოვრებაში და ბოლოს კომპლექსური დავალება, სადაც მოსწავლე თავს მოუყრის მიღებულ ცოდნას ინტერნეტის გამოყენების შესახებ. გაკვეთილი შედგება ნაბიჯებისაგან, სავარჯიშოსაგან, მინიშნებებისაგან, შუალედური დავალებისაგან და ბოლოს კომპლექსური დავალება. როგორ მუშაობს ინტერნეტი? მოსწავლეს თავიდანვე ვაცნობთ კომპლექსური დავალების პირობას, საკმაოდ მკაფიოდ და ნათლად. შენ უნდა შეასრულო დავალება, დახატო ინფორმაციის მოგზაურობა ინტერნეტში. მანამდე კი უნდა გაიარო ორი ნაბიჯი, რომ გაიგო მეტი და მთავარი დავალების შესრულება ადვილად შეძლო. შენ უკვე დააგროვე გარკვეული ცოდნა კომპიუტერის შესახებ. შენი აზრით, რა არის ინტერნეტი? როგორ მუშაობს? რას გთავაზობს ინტერნეტი? გიფიქრია ამ ყველაფრის შესახებ? მოსწავლეს უნდა მივცეთ აუცილებლად იმის საშუალება, რომ თვითონ გვიპასუხოს, თავისი აზრი გამოთქვას და ამით მივიდეს სწორ პასუხამდე. რა იცი ამ თემაზე? შენი აზრით, ვისი ცოდნა გჭირდება დავალების შესასრულებლად? დააკვირდი შემდეგ სავარჯიშოებს და იფიქრე, როგორ გამოიყენო მიღებული ცოდნა. გიცდია ლეგოს საშუალებით რაიმე ნაგებობის აწყობა, სადაც სხვადასხვა პატარ-პატარა ნაწილების შეერთებით აგებ რაღაც დიდს. ლეგო ძალიან პოპულარული, ასე ვთქვათ, კონსტრუქციული თამაში და ამეგრულება ბავშვი, რომელსაც არ ჰქონდეს წარმოდგენა და ინფორმაცია ამ თამაშის შესახებ, ამ კონსტრუქციების შესახებ, ამიტომ ფიქრობ, ძალიან კარგი შედარებაა ამ შემთხვევაში ლეგოს გამოყენება. ინტერნეტიც ასეთი გზითაა შექმნილი და ამ შემთხვევაში აგერ უკვე არსებობს აქ მინიშნება, რომ ინტერნეტი არის ძალიან დიდი ქსელი, რომლითაც მილიონობით კომპიუტერი უკავშირდება ერთმანეთს. მათ შორისაა შენი, ჩემი, ჩვენი მეგობრების კომპიუტერები. რა თქმა უნდა, ეს განმარტება საკმაოდ მარტივია იმისათვის, რომ ის შეეფერებოდეს მესამე კლასის მოსწავლის უნარებს. შემდეგ, ინტერნეტი შენი ყოველდღიური ცხოვრების ნაწილია სკოლასა თუ სახლში. აი, მისი საშუალებით შეგიძლია დაუკავშირდე მეგობრებს, გადმოწერო შენთვის საჭირო სურათები, მოუსმინო მუსიკას, უყურო საინტერესო ვიდეოს. გიფიქრია იმაზე, თუ როგორ მუშაობს ინტერნეტი? აი, აქაც აუცილებლად ჩვენ მოსწავლეს, ასე ვთქვათ, ვაინტრიგებთ იმისათვის, რომ თვითონ მიხვდეს, იქნებ თვითონ გვიპასუხოს, თუ როგორ შეიძლება მუშაობდეს ინტერნეტი. რაში იყენებ ინტერნეტს? როგორ ფიქრობ, რაში გვეხმარება მისი გამოყენება ჩვენ ყველას? სადინახება ინფორმაცია, რომელსაც უამრავი კომპიუტერი მოიხმარს, ხსმენია რაიმე სერვერის შესახებ?
და აქვე მინიშნება, რომ სერვერი არის ვებერთელა კომპიუტერი, რომელშიც უზარმაზარი ინფორმაცია ინახება, მუსიკა, სურათები, ვიდეოები და ასე შემდეგ. ამ ინფორმაციას მოიხმარს მილიონობით ადამიანი, მილიონობით კომპიუტერი. უზარმაზარი ინფორმაცია კი, რომელსაც მოიხმარს მილიონობით კომპიუტერი, ინახება ვებერთელა კომპიუტერში, რომელსაც სერვერს უწოდებენ. ახლა დაფიქრდი და გაგვიზიარე. როგორ წარმოგიდგენია შენ საკუთარ სკოლაში შიდა ქსელის შექმნა? აი, როგორ დააკავშირებდი ერთმანეთთან კომპიუტერებს ლაბორატორიაში? გადაგჭირდებოდა ამისათვის? დაგვიხატე შენი ჩანაფიქრი ფურცელზე, ან გამოიყენე კომპიუტერული პროგრამა, ვსწავლობ თამაშით და შექმენი პოსტერი. ვსწავლობ თამაშით, საკმაოდ გახმაურებული თამაში უკვე, რომელსაც ბავშვები ძალიან დიდი ხალისით და ინტერესით ეკიდებიან და დავალებასაც, რა თქმა უნდა, ხალისით ასრულებენ. აი, აქედან იქნება შესაძლებელი ჩამოტვირთვა ამ თამაშის და შემდეგ მისი ინსტალაცია, რა თქმა უნდა, კომპიუტერში. Ну, სწავლობთ თამაშით, ვთავაზობთ მოსწავლეს, რომ დავალებაში ასრულოს, ან დახატოს, ან გამოიყენოს პროგრამა „სწავლობთ თამაშით“. ამ შემთხვევაში შეიძლება ცოტა მივანიშნოთ მოსწავლეს, შესაძლოა მათ უკვე იციან და სავარაუდოდ იციან ეს პროგრამა, და ჩვენ კი შეგვიძლია უბრალოდ მივანიშნოთ მას, თუ როგორ გამოიყენოს ამ შემთხვევაში ეს პროგრამა. ამისათვის დასჭირდება მოსწავლეს გარემოს შერჩევა, შეიძლება იყოს სკოლა, მაგალითად, აი ეს. შემდეგ დასჭირდება აუცილებლად ნივთები, აი კომპიუტერი, რომელიც სავარაუდოდ დასჭირდება ამ დავალებისათვის. ავეჯი, აი მაგიდა. ის ხალისით შეასრულებს ამ დავალებას ამ პროგრამაში. მოსწავლემი იცის, თუ როგორ უნდა მოათავსოს კომპიუტერი ამ შემთხვევაში მაგიდაზე. აი ასე. და ასე, ესე იგი, მოსწავლე ხალისით შეასრულებს დავალებას ამ პროგრამაში. დაუბრუნდეთ ჩვენს გაკვეთილს. რა იცოდი და რა იყო ახალი? რაში გამოგადგება მიღებული ცოდნა? ხომ არ გაგიჭირდა სამარჯიშოს შესრულება? ამ კითხვებს მოსწავლეს უსვავთ უკვე გარკვეული ნაბიჯების შემდეგ. თუ როგორ გაიგო, რა გაიგო, რა იყო მისთვის ახალი, რაში გამოიყენებს მიღებულ ცოდნას და აქვე ხომ არ გაუჭირდა მას სამარჯიშოს შესრულება. შენ უკვე იცი, რომ სერვერი ინახავს უზარმაზარ ინფორმაციას, რომელსაც მოიხმარს ინტერნეტში ჩართული უამრავი კომპიუტერი, მათ შორის შენი, ჩემი, ჩვენი მეგობრების და ასე შემდეგ. შენ მიერ კომპიუტერში შენახული ნებისმიერი ფაილიც კი უკვე ინფორმაციაა. რა იცი ამ თემაზე? შენი აზრით, რითიც უნდა დაგჭირდება დავალების შესასრულებლად? დააკვირდი შემდეგ სამარჯიშოებს და იფიქრე, როგორ გამოიყენო მიღებული ცოდნა. გიფიქრია იმის შესახებ, რომ შენი დაგროვილი ინფორმაცია შესაძლოა ინტერნეტში განათავსო? ასევე მოიძიო და გამოიყენო სხვის მიერ განთავსებული ინფორმაცია. როგორ მოგზაურობს ინფორმაცია ინტერნეტ სივრცეში? როდესაც გადადიხარ ვებგვერდზე და ქსურს სურათის გადმოწერა, გიფიქრია, თუ როგორ მოხვდა სურათი შენი კომპიუტერის ეკრანზე? აგერ მინიშნებაც, სურათი განთავსებულია რომელიმე სერვერზე. სწორედ ამ სერვერზე იგზავნება შენი კომპიუტერიდან მოთხოვნა სურათზე, რომელიც ქსურს
რომ გადმოიწერო. აი მაგალითად ნახოთ. გადმოვწეროთ ერთ-ერთი სურათი. აი სურათი ასე აღმოჩნდა ჩვენს კომპიუტერში. ნახოთ. და ის უკვე ჩვენს კომპიუტერშია. ჩვენს კომპიუტერში იქნება უკვე ასე გადმოწერილი სურათი. აი ასე. რა ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც შენ გსურს განათავსო აპირთო სურათი, ვიდეო ან აუდიო ფაილი ინტერნეტში? ალბათ მიხვდები, რომ ამ დროს უკვე შენი კომპიუტერიდან იგზავნება ინფორმაცია სერვერზე, საიდანაც ინფორმაცია გადადის შესაბამის ვებგვერდზე, რომელსაც შენ მიუთითებ. მოდი ავტვირთოთ ეს სურათი. შენთვის ნაცნობ ღრუბლოვან სივრცეში. მე გადავიდეთ ამ შემთხვევაში. OneDrive-ში. შენ იცნობ უკვე ამ ღრუბლოვან სერვის Office 365 და განვათავსოთ ჩვენი სურათი აქ. აი, ნახოთ. აი ასე. აი ასე აღმოჩნდა. სურათი უკვე ურბლოვან სერვისში. შეგიძლია გადმოგვცე და აგვიხსენო ხმის თავისუფლება ინტერნეტის შესახებ. რა შეუძლია მას? როგორ დაგეხმარება ყოველდღიურ ცხოვრებაში, სკოლაში, სახლში, მეგობრებთან ურთიერთობაში? შენ როგორ აუხსნიდი იმის მნიშვნელობას შენზე უმცროს მეგობრებს? რა იცოდი და რა იყო ახალი? ხომ არ გაგიჭირდა სავარჯიშოების შესრულება? როგორ გამოიყენებდი მიღებულ ცოდნას ყოველდღიურ ცხოვრებაში? ეს კი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოსწავლე მიხვდეს, რომ ეს ყველაფერი მას სჭირდება აუცილებლად ყოველდღიურ ცხოვრებაში. აი მან უკვე წარმატებით გაიარა ამ შემთხვევაში ნაბიჯები, შეასრულა სავარჯიშოებიც, გაიგო ბევრი ახალი რამ და ახლა კი დროა დაიწყოს მან მთავარი დავალების შესრულება და ჩვენც ვთავაზობთ უკვე მას კომპლექსურ დავალებას. და ვთავაზობთ ასე. მოდი ახლა მოიმარჯე ფურცელი, ფანქრები, მარკერები და სადე შექმნა სქემა ან ნახატი, როგორ მოგზაურობს ინფორმაცია ინტერნეტ სივრცეში. რა გზას გაივლის, როგორ გადაეცემა სერვერებს და როგორ აღწევს ეს ინფორმაცია ჩვენამდე. შემდეგ გაგვიზიარე შენი ჩანაფიქრი და შაბეშტილებები. ამ შემთხვევაში მოსწავლეს ჩვენ ვთავაზობთ როგორც დახატვას ფიზიკურად, აი სქემის ან ნახატის შესრულებას, ასევე მას შეუძლია გამოიყენოს კლავ კომპიუტერული პროგრამა, მისთვის ნაცნობი ვსწავლობთ თამაშით და ასევე შესაძლოა მას მიუთითოთ ასევე პროგრამა Paint და შევთავაზოთ აი აქ ამ პროგრამის საშუალებით, რომელიც მისთვის უკვე ნაცნობია, პროგრამა Paint-ის საშუალებით შეასრულოს დავალება. შემდეგ უკვე შემაჯამებელი კითხვები კომპლექსური დავალების შესრულების შემდეგ. და გაიგე ახალი ინტერნეტის შესახებ და მან ბევრი რამ გაიგო უკვე ახალი, როგორც ვიცით. შეძლო თუ არა წარმოგედგინა, როგორ უკავშირდება კომპიუტერები ერთმანეთს მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან? და გაგიადვილდა და და გაგიჭირდა. დაგეხმარა სავარჯიშოები და მინიშნებები? ფიქრობ მოსწავლე ხალისით უპასუხებს ამ კითხვებს. აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ გამოყენებულია ხელოვნური ინტელექტი. აი ამ სიმბოლოზე დაწკაპებით მოსწავლეს ასევე შეუძლია დაუსვას კითხვები
bots, chatbots და შეეკითხოს რაიმე ინტერნეტის შესახებ. მოდით ნახოთ, ვცადოთ როგორ მუშაობს chatbot-ი. და ნახოთ რას უპასუხებს ამ შემთხვევაში მოსწავლეს. ნახეთ, პასუხობს. ინტერნეტი გლობალური კომპიუტერული ქსელია, რომელშიც მილიონობით კომპიუტერია ჩართული. როგორ შეიქმნა ინტერნეტი? აი, როგორც ხედავთ, მოსწავლეს შეუძლია დამოუკიდებლად თვითონ დაუსვას კითხვები ჩეთბოტს და ის აუცილებლად მიიღებს პასუხს. აი, მეტი მითხარი. ქსელის საშუალებით უნივერსიტეტებს შეეძლოთ ერთმანეთისათვის ფაილების გაზიარება, რაც სხვადასხვა საკითხზე ერთობლივად მუშაობის საშუალებას იძლეოდა. მოკლედ, როგორც ხედავთ, ძალიან სახალისოა ეს ყველაფერი, სახალისოა სასწავლო პროცესისათვის, სახალისოა თვითონ მოსწავლისათვის და მასწავლებლისთვისაც, რა თქმა უნდა. მოკლედ, სულ ეს იყო, რაც მინდოდა მეთქვა ამის შესახებ. გისურვებთ წარმატებას.